ქართული კომპანია ავტოიმპორტ ჯორჯია, საქმიანი საზოგადოება ჩვენგანაც იცნობს მათ, ჩინეთის ერთ-ერთი უმსხვილესი საავტომობილო პლატფორმის. საუბარია guazi.com-ის ოფიციალური წარმომადგენელი გახდა. კომპანიაში გვიმარტავენ, რომ ეს პარტნიორობა ქართულ მომხმარებელს ჩინეთის უზარმაზარ ავტობაზარზე პირდაპირი წვდომის საშუალებას აძლევს. როგორც ახალ, ისე ცხადია მეორად ავტომობილებზე. იმის გათვალისწინებით, რომ ბოლო წლებში საქართველოში ჩინეთიდან ავტომობილების შეძენის მიმართ ინტერესი საგრძნობლად არის გაზრდილი, ეს შესაძლებლობა საინტერესო პერსპექტივა უნდა იყოს ქართველი მომხმარებლებისთვის. რას ნიშნავს ეს პარტნიორობა? დამატებით რა უპირატესობას იტევს კომპანია, რომელიც ჩინეთის ერთ-ერთ უმსხვილეს საავტომობილო პლატფორმასთან დაპარტნიორდა? ამ ყველაფერზე ვაგრძელებთ საუბარს ჩვენ სტუმრებთან. მადლობა მინდა უთხრა მორიგ ჯერზე მობრძანებისთვის ბატონ გურამ როსტიაშვილს, იგი ავტოიმპორტ ჯორჯიას დამფუძნებელი და მმართველი პარტნიორია და ჩვენთან ერთად არის ოთო ბრეგვაძე, ოთო ავტოიმპორტ ჯორჯიას დირექტორია. სასიამოვნოა და მადლობა მობრძანებისთვის. მოგესალმებით. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. როგორ ბრძანდებით? კარგად ყველაფერი. კარგად. კარგი ამბავია და მნიშვნელოვანი ამბავია. მე მიხარია რომ ავტოიმპორტ ჯორჯია ხშირად სტუმრობს BMG-ს და ამის მიზეზიც ალბათ ის არის, რომ სალაპარაკო გვაქვს ბევრი და კომპანია ინარჩუნებს ლიდერის პოზიციებს. მათ შორის იცით რა კუთხით, რომ ეს ინოვაციები შემოაქვს და ბაზრის ხმას მიყვება და დარწმუნებული ვარ, რომ guazi.com-თან ქართული კომპანია ავტოიმპორტ ჯორჯიას დაპარტნიორებაც სწორედ ეს არის მიზეზი და ეს არის ჩემი პირველი კითხვა ბატონ გურამთანაც, რამ გადაგაწყვეტინათ ჩინეთის ბაზარი ავტოიმპორტ ჯორჯიასთვის არ არის უცხო. დავიწყოთ ამით, მაგრამ საკმაოდ ღრმად შედიხართ და ეს არის ის პლატფორმა, რომელიც მეგა თემებს წყვეტს. რატო გადაწყვიტეთ ეს ყველაფერი?